რაც უფრო მეტი ადამიანი იღუპება უკრაინაში, მით უფრო აქტუალური ხდება გამოძიება ჰააგის საერთაშორისო სასამართლოში. რუსეთის როგორც აგრესორი და უდანაშაულო ადამიანების მკვლელი სახელმწიფოს დასჯის მოთხოვნით. მსოფლიო ამ საკითხზე უპრეცედენტოდ ერთიანია. 40-მდე სახელმწიფო და მათ შორის საქართველო ცდილობს უკრაინას ომის დანაშაულებების მტკიცებულებების შეგროვებასა და გამოძიებაში დაეხმაროს. ამ საქმემ შესაძლოა ისტორიაში პირველად ჰააგის საპროცესო კანონმდებლობა გაამარტიოს. საქმის გამოძიება და განხილვა კი უსწრაფესად მოხდეს. Ჩემი კოლეგა ხათუნა გაგნიძე მუშაობს თემაზე, ხათუნა საღამოშიდობის რა როლი ექნება საქართველოს ამ საქმის განხილვაში. David, საქართველოს როლი ალბათ იქნება მნიშვნელოვანი უკრაინის ტერიტორიაზე რუსეთის მხრიდან ჩადენილი დანაშაულების გამოძიების საქმეში, რადგან ჩვენს ქვეყანას ერთის მხრივ აქვს მწარე გამოცდილება რუსული აგრესიის და მეორის მხრივ გამოცდილება მრავალწლიანი სამართლებრივი ბრძოლის საერთაშორისო სასამართლოებში, სადაც საქართველომ პირველ ისტორიულ გამარჯვებას სტრასბურგის სასამართლოში უკვე მიაღწია და ახლა ჰააგაშიც იგივე მოლოდინი არსებობს. ჰააგაში კი დაიწყო ყველაზე მასშტაბური საქმის ძიება უკრაინაში რუსეთის მხრიდან ჩადენილი ომისა და კაცობრიობის წინააღმდეგ მიმართული დანაშაულების საქმეზე. ეს საქმე მასშტაბური არის იმითაც, რომ 38-მა ქვეყანამ, მათ შორის საქართველომ, დაუჭირა მხარი ამ გამოძიების დაწყებას. საქართველო უკრაინას სრულ მხარდაჭერას პირდება. Ყველა საერთაშორისო პლატფორმა, რაც არსებობს საქართველო, არამარტო უჭერს მხარს უკრაინას, არამედ არის ერთ-ერთ პირველ რიგებში ამ მხარდაჭერის და ხშირად ინიციატორიც არის. Ორი ქვეყნის ერთი კოშმარი, ომისა და კაცობრიობის წინააღმდეგ რუსული დანაშაულის საქმეებზე საქართველო უკრაინას სრულ მხარდაჭერას და გამოცდილების გაზიარებას პირდება. ჰააგის უმაღლესმა ტრიბუნალმა ყველაზე მასშტაბური საქმის გამოძიება 38 ქვეყნის, მათ შორის საქართველოს მოთხოვნით დაიწყო. 100%-იანი მხარდაჭერა საქართველოს მხრიდან უკრაინის. რაც შეეხება უპრეცედენტო რაოდენობას ქვეყნების, მიანიშნებს საერთაშორისო საზოგადოების კონსოლიდირებას, რათა რუსეთის აგრესია დროზე იქნას ჯერ შეჩერებული და შემდგომ შესაბამისი შედეგებიც დადგეს. რუსეთის ხელწერა ერთია. 2008 წლის ომში ეთნიკური წმენდა, ტერიტორიების ოკუპაცია, აკრძალული იარაღის გამოყენება, ტყვეების, მშვიდობიანი მოქალაქეების უკანონო დაკავება, მათი წამება და მკვლელობა, პუტინის სისასტიკე, რასაც ახლა უკრაინის მოქალაქეები გრძნობენ, საქართველომ 14 წლის წინ გამოსცადა. კაცობრიობის წინაშე ჩადენილი დანაშაულის საქმეზე მტკიცებულებებს საქართველო წლები აგროვებდა. ევროსასამართლოში რუსულ აგრესიაზე ისტორიული გამარჯვების შემდეგ ახლა საქართველო წარმატებას ჰააგაში ცელოდება. მართლა ძალიან იმედიანი ხარ დაწყებით. იმდენად დიდი შრომა აქვს ჩადებული და სწორი შრომა აქვს ჩადებული თეატრულ ოკეანს. ძალიან დიდია მოლოდინი წარმატებულად ყველა ამ საქმის დასრულებისა. უკრაინაში მიმდინარე პროცესებმა აჩვენა, რომ საერთაშორისო სამართალი ვეღარ იქნება ისეთი, როგორც აქამდე უნდა იყო. აუცილებელია, რომ ის ბევრად ქმედითი გახდეს. ფაქტები იმდენად აშკარაა, რომ შეიძლება ყველა მტკიცებულების მოგროვებას არც კი დაელოდოს სასამართლო. უკრაინის საქმეს ჰააგა სავარაუდოდ უფრო სწრაფად განიხილავს. ეს მოლოდინი აქვს მართველი გუნდის ერთ-ერთ ლიდერს, სოზარ სუბარს, რომელმაც საქართველოს საქმეზე სარჩელის მზადების სირთულეები გაიხსენა. 2008 წლის ომის შემდეგ საქართველოს არასამთავრობო ორგანიზაციებმა მიმართეს ჰააგის ტრიბუნალს. მე როგორც სახალხო დამცველი ვეხმარებოდი მათ ამ მტკიცებულებების მოგროვებაში და ვაწვდიდი ამ მტკიცებულებებს, ხოლო როცა ჩვენ მოვედით ხელისუფლებაში 2012 წელს, უკვე დავიწყეთ მტკიცებულებების შეგროვება, გაგზავნა და მაშინ წამოვიდა ძალიან უცნაური ბრალდებები ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის და მისი გუნდის მხრიდან. ისინი ბრალს ვხვდებდნენ იმის გამო, რომ ჩვენ ვცდილობდით დაგვემტკიცებინა რუსული მხარის დანაშაულები ჰააგაში. უკრაინის და საქართველოს საერთო ტრაგედიაზე პასუხისგებელი პირების უპირობო დასჯის მოლოდინი აქვს ქართულ ოპოზიციასაც. საქართველო არის პირველი ქვეყანა, რომელსაც უკვე დაწყებული აქვს სამართლებრივი პროცესი ჰააგაში. ეს კიდევ უფრო გააძლიერებს იმ სარჩელს, რომელშიც ქვეყნები ერთიანდებიან. შეიძლება გვიან, მაგრამ ყველა მაგო პასუხი კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილ დანაშაულისთვის. დარწმუნებული ვარ, რომ ასე იქნება იმ გენერლების შემთხვევაში, პუტინის შემთხვევაში. ის, რაც საქართველომ უკვე ნახა, მეათე დღეა უკრაინა განიცდის. ჰააგის სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლო ყველაზე მასშტაბური საქმის გამოძიებას უკვე შეუდგა. უკრაინის ქალაქებში ომისა და კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილ საერთაშორისო დანაშაულზე პირველი ონლაინ შეხვედრა გაიმართა. უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრმა აქამდე უცნობი კიდევ ერთი სასტიკი დანაშაულის სახეზე ისაუბრა. ჩვენ მივესალმებით სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს ინიციატივას, რომ გამოიძიოს მისი იურისდიქცია ის ქვეშ არსებული დანაშაული.
როდესაც ქალაქებს ბომბები დაეცა, როდესაც სამხედროებმა გაუპატიურეს ქალები ოკუპირებულ ტერიტორიებზე და სამწუხაროდ ამის არაერთი შემთხვევა გვაქვს. ძალიან რთულია საერთაშორისო კანონმდებლობის ეფექტურობაზე საუბარი, მაგრამ ეს არის ერთადერთი ცივილიზებული ბერკეტი ჩვენთვის, რათა დავრწმუნდეთ, რომ საბოლოოდ ვინც ჩაიდინა დანაშაული გასამართლდება. ვაფასებთ იმ ქვეყნებს, რომლებიც მხარს უჭერენ უკრაინას ამაში. Ucraina Hagis სასამართლოს იურისდიქციაში არ არის, თუმცა ამაზე თანხმობა გაცხადებული აქვს. Hagis პროკურორსას ყოველ მხრივ გამოძიებაში ხელს არ შეუშლის. Პროკურორის პირველი საგამოძიებო ტაქტიკა ცნობილია. Საზარელი მკვლელობების, კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულებების ადგილი დღევანდელ მსოფლიოში არ არის. ჩვენი მოვალეობა შეშინებული ქალების, ბავშვების, მოსახლეობის მიმართ ერთია. ისინი კანონის ზალით უნდა დავიცოთ. ეს საქმე ჰააგიდან პრაქტიკაში უნდა გადაწყდეს. სამხედროებს, თავდაცვის ჯგუფებს ნებისმიერი მხრიდან აქვთ მოვალეობა მოიქცნენ ადამიანის ფუნდამენტური პრინციპების შესაბამისად. Ucraina და საქართველო, ორი ქვეყნის ერთი ინტერესი ოკუპანტი პუტინის და მისი თანამზრახველების დასჯაა. Პუტინის, რომელმაც განსაჯელი სკამზე აღმოჩენის შიშით ჰააგის მხარდამჭერი ქვეყნების ნუსხა გაბრაზებულმა მას შემდეგ დატოვა, რაც საქართველომ რუსეთის წინააღმდეგ ჰააგაში მყარი მტკიცებულებები წარადგინა.